გეთანხმები, ანუ ჯერ ერთი ამ თემაზე ჩემი რო გავაზიარო, მე გამიმართლა, ანუ მე სერიოზულად მგონია რომ გამართლება, იმიტომ რომ საოცარი ექსპერიენსი იყო, მე ორ სხვადასხვა ორგანიზაციაში მომიხდა მონაწილეობის მიღება, აქტიური მონაწილეობის მიღება ამ საკითხზე მუშაობაში და ორივე ეს ორგანიზაცია გავიდა ფინიშამდე, ასე ვთქვათ, ანუ ფინიშამდე გასვლაში რამე ის კი არ მოუფიქრებია არავის, უბრალოდ სახელი დაარქვა ეგრეთ წოდებულ noble purpose რა, კეთილშობილურ საზრის რა, სახელი დაარქვაში ვგულისხმობ, ფორმულირება მიცა და ნათელი გახდა რაზე ვლაპარაკობდით და ნათელი გახდა, იცი რა გახდა ნათელი, ვისაც გვინდოდა ამ საზრისით გვეარსება, ასე ვთქვათ, იმათთვის გახდა ნათელი, ანუ მინდა მე ამ საზრის ვიმსახურო, ეს კითხვა დასმადი გახდა რა და მე ეგ გამოცდილება ჩემთვის ხო ძალიან მაგარი, ძალიან საინტერესო თვითონ მუშაობის პროცესის მაგას რო თავი გავანებოთ, თვითონ ეს ფაქტი, იმიტომ რომ მე მაგრად დამეხმარა, ძალიან ბევრ რამეში დამეხმარა, პირადად მე ძალიან დამეხმარა რა.